მოკლედ გამარჯობა, მე ლუკა ვარ. უკვე წლებია ვცდილობ, რომ კამერის შიში გადამელახა, ვიდეო დამედო, მელაპარაკა აუდიტორიასთან და გამოცდილება მიმეღო, მაგრამ ვერა და ვერ გამომდიოდა, უფრო სწორად არა და არ გამომდიოდა. მილიონი მცდელობა იყო. აი გადაღებული უნდა დამედო, მაგრამ არ ამიტვირთავს, არ გამიკეთებია და ასე შემდეგ რა. ამ განაპირობა ეს ყოველივე, ხომ? პირველი იმან, რომ იდეალურ მომენტს ველოდი და მგონიოდა, რომ აი ეს იდეალური მომენტი უნდა დამდგარიყო. მაგრამ არა და არ დგებოდა და აი ეს რომ მექნება, ვთქვათ, ან მიკროფონი რომ მექნება, ან კარგი ტელეფონი რომ მექნება, კარგი ხარისხი რომ ექნება და ასე შემდეგ. ნუ ეს დაუსრულებელი ციკლი იყო და რაც ძალიან დამაზარალა ამ ყველაფერმა და შიში ასევე ძალიან დიდი იქედან გამომდინარე, რომ ხარ ხირას იტყვის ჩემზე და ანუ არა მარტო ეს და საბოლოო ჯამში იქამდე მივედი, რომ უბრალოდ არც არაფრის დაჭრა, არც არაფრის გაკეთება, უბრალოდ დადექი და დადევი ვიდეო რა. პირველ ნაბიჯი, ნუ ეს არის მთავარი და შემდეგ უკვე ნელ-ნელა ყველაფერს მიყვება. ნუ ეხა ვარჯიშობდი, ჩამოვედი, ფეხის დღე მქონდა, საკმაოდ დავიღალე და მგონია რომ ამ ვიდეოს აი ყველა ვარიანტში დავდებ და არასდროს აღარ წავშლი. და ეს იქნება დასაწყისი იმ ყველა დანარჩენი უამრავი და უმაგრესი ვიდეოებისა, რაც კი იქნება ჩემს არხზე. ამიტომ არ მინდა კონცენტრირება ნახვებზე და გამოწერებზე, უბრალოდ მინდა ჩემი გზა, ესე ვთქვათ, heroes გზა გავიარო და ჩემი ექსპერიენსი გავაზიარო, ანუ გამოცდილება რა და საბოლოო ჯამში ეს მაქვს მიზანი. ნუ მგონია რომ იმას იქეთ უკვე ყველაფერი დანარჩენი თავისით მოდის. ასე რომ ეს არის წარმატებები ყველას, მადლობა რომ იყურეთ და წინ უფრო ძალიან კარგი და მაგარი იდეები იქნება. აბა ჰე, თქვენც.